რეგიონული ტურნეს ფარგლებში საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი სამცხე-ჯავახეთზე სტუმრა. ახალქალაქის ასპინძისა და ბორჯომის მუნიციპალიტეტების შემდეგ ღარიბაშვილი ახალციხეში ჩავიდა და მოსახლეობას სიტყვით მიმართა. ირაკლი ღარიბაშვილმა რეგიონში არსებულ პრობლემებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ სამცხე-ჯავახეთში ინფრასტრუქტურის მოწესრიგება იგეგმება. სიტყვით გამოსვლის შემდეგ პრემიერმა სამცხე-ჯავახეთში ქართული ოცნების მერობისა და გამგებლობის კანდიდატები წარადგინა. კანდიდატებმა მედიასთან იმ პრობლემებზე ისაუბრეს, რომლებიც მათი გამარჯვების შემთხვევაში პირველ რიგში უნდა მოგვარდეს. პრიორიტეტი არის ხალხი, ჩვენი მაცხოვრებლები, ჩვენი მოქალაქეები, ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ ხარში გვიდგავან თუ არ გვიდგავან. მაგრამ ყველა მოქალაქე, ყველა რომელიც ჩვენ ქალაქში ცხოვრობს, ჩვენ მხარეში ცხოვრობს, ყველა პრიორიტეტია ჩვენთვის. ყველა მათი პრობლემა, მათი საკითხები, ის საკითხები, რომლებიც მათთვის გადასაწყვეტია და ძალიან ბევრია ესენი გადასაწყვეტი, როგორც ვიცით. რა თქმა უნდა, კონკრეტული გეგმები გვაქვს. პირველ რიგში ძალიან მოხარული ვარ, რომ გამგებელი იქნება არჩევითი, ხალხის არჩეული იქნება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ახალქალაქში ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტია დაგეგმილი. რა თქმა უნდა, მთავრობა ეხმარება ამ საქმეში და ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ამ საქმეს. პრემიერ-მინისტრთან შესახვედრად მოსახლეობა მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სოფლებიდანაც ჩამოვიდა. ადგილობრივებს იმედი აქვთ, რომ გამარჯვების შემთხვევაში ქართული ოცნება დანაპირებს, აასრულებს და მათ პრობლემებს მოაგვარებს. რა ვიცი, ბევრი დაპირებები შეგვიდა და თუ ეს ყველაფერი დაპირებები აგვისრულა და ნამდვილად ახალციხე იქნება, რა ვიცი, წარმატებული ქალაქი და ყველანაირად წინსვლა იქნება